მიმართვა შვეიცარიის განვითარების და თანამშრომლობის სააგენტოს დევნილთა სამოქალაქო საზოგადოების კოალიციამ დიდი ღომში საცხოვრებელ ფარჩი შეჭრილი 10 სოციალურად დაუცველი სახელი შვეიცარიის განვითარების და თანამშრომლობის სააგენტოში განცხადება შეიტანა. კოალიცია საცხოვრებელ ფარტებში სოციალურად დაუცველების დატოვების მიზნით სააგენტოს მერიასთან შუამდგომლობას ხდის. შეგახსენებთ, რომ მერია შვეიცარიის განვითარების და თანამშრომლობის სააგენტოსთან შეთანხმებით სოციალურად დაუცველებისათვის ბინებს აშენებს. კოალიციის ხელმძღვანელი ლელა გულედანი აცხადებს, რომ აღნიშნული 10 ოჯახი ყველა კრიტერიუმს აკმაყოფილებს. შერჩევის კრიტერიუმებით მათ ეკუთნით განსახლება და მოხდეს ან მათი დატოვება, ან დიალოგი მოხდეს მერიასთან და ალტერნატიული ფართების შეთავაზება, რასაც ეს ხალხი ითხოვ წლების განმავლობაში რიგში დგანან, კრიტერიუმების აკმაყოფილებენ, მერიას აქვს იმ საშუალება, რომ აშენდეს ან უფრო მეტი, ან საერთოდ არ აშენოს ასეთი ტიპის სახლები და დამამცირებელი კრიტერიუმებით არ მოხდეს ამ ხალხის შერჩევა. გადავწყვიტე, რომ შევსულიყავ, იმიტომ რომ მაქვს განცხადება შეტანილი მერიაში, ბინით დაკმაყოფილების თაობაზე, მყავს პირველი ჯგუფის ინვალიდი შვილი. Da მე როგორც ვიცი, პირველი ჯგუფის ინვალიდები ითვალისწინებენ ორიგოთ ბინით დაკმაყოფილებას და იმისათვის რომ არ დარჩენილიყავი ქუჩაში საცხოვრებელი ფართი არ გამაჩნია, ვცხოვრობ სხვენში შვილებთან და შვილიშვილებთან ერთად.